ორშაბათის გამგეობის ყოველკვირეულ თათბირს ტყიბულის მუნიციპალიტეტის გამგებლის პირველი მოადგილე შალვა გაბრიაძე უძღვებოდა. გამგებლის მოვალეობის შემსრულებელმა სამსახურის უფროსებისა და აიპების დირექტორებისაგან გასული კვირის სამუშაოების შესახებ ანგარიშები მოისმინა. ინფრასტრუქტურული პროექტები კვლავ აქტუალურ საკითხთა რიცხვშია. მრავალსართულიან კორპუსებში ლიფტების აღდგენის პროცესი დასრულებულია. მონიტორინგის კომისიის დასკვნის დადებისთანავე ეს ობიექტები ექსპლუატაციაში იქნება გაშვებული. სპორტის სასახლეში ბეტონის ფილის მოწყობა დამთავრდა. თუმთავრობის გადაწყვეტილებით სექტემბრის ბოლომდე 100,000 ლარი არ გადმოირიცხა, სამუშაო პროცესი გაზაფხულამდე აღარ გაგრძელდება. აღნიშნული პროექტი მთლიანობაში 1,200,000 ლარის ფარგლებშია გათვლილი. ბეტონის საფარით გზების მოწყობა აქტიურად მიმდინარეობს სოფლის მიმართულებითაც. რამდენიმე მათგანი ტენდერის ჩავარდნის გამო პირდაპირი წესით გადაეცემა ინდმეწარმეებს. მათ შორისაა სახურავების გადახურვისა და ტყვარჩელის ქუჩაზე ატრაქციონების შემოყოფის პროექტები. სარემონტო სამუშაოები მიმდინარეობს საბავშვო ბაღებშიც, რის გამოც სასწავლო პროცესი 1 ოქტომბრამდე არ დაიწყება. მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის დირექტორმა სარეპეტიციო და სამუშაო კაბინეტების გადაუდებელ რემონტთან დაკავშირებით საკითხი დასვა. რაც შეეხება კულტურისა და სპორტის სფეროებს, გაირკვა, რომ კულტურული ობიექტების გაერთიანება ფოლკლორის ფესტივალისათვის ემზადება, რომელიც შესაძლოა ტყიბულ ქალაქობის დღესასწაულზე ჩატარდეს. ფეხბურთის სკოლის მოსწავლეებისაგან დაკომპლექტებულმა ბავშვთა ნაკრებმა კარგი შედეგები აჩვენა ქუთაისში ჩატარებულ ტურნირზე. ამ სკოლის დირექტორის გია ქარქაშაძის ინფორმაციით, მათი სახით ტყიბულელი ფეხბურთელების კარგი ცვლა მოდის. სპორტის სამსახურების მუშაობა კი სასწავლო პროცესის დაწყებასთან ერთად ერთიორად გააქტიურდება.